2021 წლის იანვარ-მაისში უმსხვილესი საიმპორტო სასაქონლო ჯგუფი მსუბუქი ავტომობილები იყო, რომლის იმპორტმა 309 მილიონ 200 000 დოლარი და ჯამში მთელი იმპორტის 9% შეადგინა. ამ მაჩვენებლით ჩანს, რომ პანდემიამ ავტომობილების მოყვარულებს ბევრი ვერაფერი დააკლო. იმპორტის მაჩვენებლები მზარდია, თუმცა ავტოინდუსტრიაში 2020 წელს პანდემიის გარდა გლობალური პრობლემებიც ასე ვთქვათ, ხელის შემშლელ ფაქტორად მოევლინათ. ის რესპონდენტები, ვისაც ჩვენ ვესაუბრეთ 2021 წელს, ზომიერი, მაგრამ ზოგჯერ საკმაოდ ოპტიმისტურადაც აფასებენ, თუმცა რისკებს წინასწარ თვლიან და ითვალისწინებენ კრიზისების მართვის გამოცდილებას. მათ აქვთ ამ ყველაფრის მართვის გამოცდილება და ამ კრიზისიდან თავის დაღწევისაც. მოკლედ, მსხვილი ინდუსტრიული მიმოხილვა ამჯერად ავტოდილერებზე. ნახოთ ლიკა გურაბაინძის სიუჟეტში. წლის იანვარ-მაისში უმსხვილესი საიმპორტო სასაქონლო ჯგუფი წარმოდგენილი მსუბუქი ავტომობილების სახით იყო, რომლის იმპორტმა 309.2 მილიონი დოლარი და მთელი იმპორტის 8.9% შეადგინა. 2021 წელს წინა წელთან შედარებით ავტოპარკის შემადგენლობა 5%-ით, ხოლო მსუბუქი ავტომობილების იმპორტი 5.1%-ით გაიზარდა. იმპორტირებული მსუბუქი ავტომანქანების ტოპ 5 მარკა Toyota, Ford, Mercedes-Benz, Hyundai და Honda. საქართველოში მომხმარებლები დაბალი შემოსავლების ფონზე ძირითადად მეორად ავტომობილებს ყიდულობენ, თუმცა მსხვილია პირველადი ბაზრის და ოფიციალური დილერების შემოსავლებიც, რომლებიც მოქალაქებთან ერთად ავტომობილებს კორპორატიულ სექტორზეც ყიდიან. 2019 წელს კომპანიების შემოსავალი ავტომობილების სერვისის და ნაწილების გაყიდვებიდან ასე გამოიყურება. თეგეტა მოტორსი 630 მილიონ 21 000 ლარი. ჯითი გრუპი 270 მილიონ 342 453 ლარი. Mercedes-Benz Georgia 68 მილიონ 241 000 ლარი. Iberia Business ჯგუფი 76 მილიონ 952 410 ლარი. Omega Motors 11 მილიონ 962 087 ლარი. ავტოინდუსტრიაში 2020 წელს პანდემიის გარდა გლობალური პრობლემების ხელი შემშლელი ფაქტორი აღმოჩნდა. კერძოდ, მსოფლიო ბაზრებზე ნახევრად გამტარი ჩიპების წარმოების პრობლემა შეიქმნა, რაც პანდემიური ვითარებიდან გამომდინარე გაჯეტებზე გაზრდილმა მოთხოვნამ გამოიწვია. შედეგად, წარმოებაში შექმნილი ხარვეზებიდან გამომდინარე ბაზარზე ავტომობილების დეფიციტი გაჩნდა. ჯითი მოტორსი, რომელიც საქართველოში Land Rover-ის, Jaguar-ის, Ford-ის და Suzuki-ის მარკის ავტომობილებს აერთიანებს, აღნიშნავენ, რომ მიუხედავად 2020 წლის გამოწვევებისა, გასულ წელს ზოგიერთ ბრენდზე, მაგალითად ისეთი როგორიც არის Ford-ი, 100%-იანი ზრდა დაფიქსირდა, რაც სწორი მარკეტინგული კამპანიის შედეგი იყო. მეტიც სწორედ გასულ წელს კომპანიამ Ford-ისგან აზერბაიჯანში გლობალური იმპორტიორის უფლება მიიღო, თუმცა პრობლემები 2021-ში არსებობს. ბაზარზე ავტომობილებზე მოთხოვნა გაზრდილია, თუმცა ის დეფიციტურია. კურსის არასტაბილურობამ ფასების ზრდაც გამოიწვია. სოფლიოში ჩიპების წარმოების დეფიციტიდან გამომდინარე მოწოდება საკმაოდ რთულია მანქანების. მოწოდების პრობლემა რო არ ყოფილიყო წელს, ფორჩი ავიდოდით 1400 მანქანაზე უპრობლემოდ. ფიზიკურად მანქანებს კვეთავთ და ვერ გვიწარმოებს. ანალოგიური პრობლემები გვაქვს Land Rover-ს და Jaguar-ში და Suzuki-შიც. ანუ 2019-ში 480 მანქანა გავყიდეთ Land Rover-ის და 36 Jaguar-ის. 2020-ში 280 Land Rover-ის მანქანა გავყიდეთ, მაგრამ 130 Jaguar-ის მანქანა გავყიდეთ და წელს 100 მანქანა ყავს Land Rover-ის რეალიზებული უკვე. წელსაც ვარაუდობ, რომ დაახლოებით თუ ხელი არ შეგვიშალა არაფერმა 250 მანქანამდე ავალთ. წარმოება მიწოდების ჯაჭვში გაჩენილი ხარვეზების გამო პროცესების ისე დაბალანსება, რომ მომხმარებლებს პრობლემა არ შექმნოდა, მთავარი პრიორიტეტი იყო თეგეტა მოტორში. კომპანია 1995 წელს დაფუძნდა და ის ბაზრის ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშია. ის პორშეს, მაზდას, ვოლვოს და ტოიოტას ბრენდებს აერთიანებს. ლოკდაუნებმა ონლაინ გაყიდვებზე გადაწყობისკენ უბიძგათ. წარმატებულად დაძლიეს კიდეც, რაც 2020 წლის შედეგებზე დადებითად აისახა. პროცესების ოპტიმიზაციით 2020 წელი საბოლოო ჯამში წარმატებულად დაასრულეს. 2020 წელს ქართული ავტოინდუსტრია, კერძოდ ახალი ავტომობილების გაყიდვები დაახლოებით 22%-ით შემცირდა. პრინციპში ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ გლობალურ სტატისტიკასაც თუ შევხედავთ, დაახლოებით 20% იყო მსოფლიო მასშტაბით ვარდნა.
რამაც თავისი გავლენა მოახდინა ავტომატურად ქართულ ბაზარზე, თუმცა აქ მნიშვნელოვანია ისიც, რომ აი ამ თუნდაც 22%-ით შემცირებულ საერთო ბაზარში ჩვენი, როგორც თეგეტას ჯამური გაყიდვების წილი პირიქით გაიზარდა 2019 წელთან მიმართებაში. 1997 წელს დაფუძნებულ ტოიოტა ცენტრ თბილისში აღნიშნავენ, რომ ძიმე ეკონომიკური ვითარებიდან გამომდინარე ის ფენა, ვისაც მანქანების ყიდვის საშუალება ჰქონდა 2020 წელს გაქრა. კომპანიაში შემოსავლების 60%-იანი კლება დაუფიქსირდათ. მეტნაკლებად აქტიური მომსახურების სერვისი გახლდათ. 2020 წელს ავტომობილები მოგების გარეშე გაყიდეს. კომპანიაში ფასები შეინარჩუნეს. სახელმწიფო გამოაცხადა, რომ გავხსნით ეკონომიკა, მაგრამ ეს არ ნიშნავს არაფერს. ასე მეც ვიტყვი, რომ გავხდინდი მარცხზე, მაგრამ არა ვარ მარცხზე, ხო? ეს არის, რომ ეკონომიკა გაიხსნება მაშინ, როცა ეკონომიკა ამუშავდება და არ მუშაობს ეს ეკონომიკა და ვიძახი გახსნინდა დაკეტილი. ტურიზმიც არის მიმული საქართველოს სამწუხარო, ტურიზმიც არის მიმული საქართველოს ეკონომიკა. იმიტომ რომ თუ ტურისტები არ შემოდიან, არ შემოდ პული და ამ ტურისტების არ შემოსვით უამრავი ბევრი მიმართულება ბიზნესის არ გაჩერებული. კომპანიები ახალი პროექტების შეთავაზების და პროდუქტების დამუშავების პროცესში არიან, რადგან მომხმარებლების შედარებით შეცვლილ ქცევას ფეხი უნდა აუწყონ. სამომავლო მოლოდინი ნაკლებად პესიმისტურია, თუმცა წინასწარი რისკების გათვლა საკმაოდ მოზომილი სიფრთხილით ხდება.